ქართველი მწერლების, მსახიობების, რეჟისორებისა და სხვა ცნობილი ადამიანების 70-მდე ფოტო ერთ საგამოფენო სივრცეში გაერთიანდა. მე-20 საუკუნის დასაწყისში ნიკოლოზ საღარაძის მიერ შექმნილი ექსპოზიცია ლიტერატურულ მუზეუმში განთავსდა. იუსტიციის სამინისტროს ეროვნულმა არქივმა კოლექციის მინი ნეგატივებზე დაცული ფოტოები პირველად წარმოადგინა. გამოფენა ერთ კვირას გაგრძელდება. ეს დოკუმენტები ნიკოლოზ საღარაძემ გადასცა საჩუქრად ეროვნულ არქივს, მაგრამ ვინაიდან ისინი გახდათ მინის ნეგატივებზე, მათი გამოფენა ვერ ხერხდებოდა. ამჟამად ყველა მინის ნეგატივი დიგიტალიზებული გახლავთ, ელექტრონული ვერსიები გახლავთ, წარმოდგენილია გამოფენაზე როგორც ფოტოსურათები, ასევე კატალოგი. ეს არის უნიკალური მასალა იმისთვის, რომ საქართველოში ფოტოგრაფიის ისტორიის შესწავლა კიდევ უფრო აქტიურად მოხდეს, რადგან ეს სფერო ჯერჯერობით ბოლომდე შესწავლილი არ არის. თქვენ აქ ნახავთ ნიკოლოზ საღარაძის და ქუთაისში მიხაილოვის ფოტოსტუდიაში, სადაც ის მოღვაწეობდა, გადაღებულ ძალიან ბევრ საინტერესო ფოტოს. საქართველოს ფოტოგრაფიის განვითარების ისტორია არ არის ჯერ კიდევ ძალიან კარგად შესწავლილი და ჩვენი მიზანი გამოფენის მოწყობისა სწორედ ეს იყო, რომ ქართული ფოტოგრაფიის პოპულარიზაცია გაგვეკეთებინა.